Galop de upalsa ketilis galop de upalsa ketilis upalsa chisa da wa kete sa kesa upisa ma blisa sa. Დღეს ნამდვილი მართლმადიდებლური ახალი წლის პირველი დღე გახლავთ და დღეს სიონის საკათედრო ტაძარში მისმა უწმიდესობამ გადაიხადა სახალხო პარაკლისი და ლოცვა ერი მეც ვერთდები დიდი სიამოვნებით აი ამ მილოცვას და გილოცავთ ყველას